მეტი ყავლის უნდა გადავიღო. მანი დასაყიგ აქ. მარიამი ბაბაი. მანი. ой, ди мани сахе манахе мани. манахе შენი, მოჭღადული სახე, მოჭოლე, მოდიკა. მოვიდა. манахе. манахе. მოდი, მოდი. მოდიკა. მოდი. მოდიკა. მოდიკა. მოდი, შეშულელა. შეშულელა შენ. დაგიწინე. დაგიწინე. მოდიკა. შენ კაცედი მომა. კაცედი შევიცა. კაცედი, აგა იქ შევიცა. გარდა მიხა კაცი გავეკიდეთ გამიეს ეხა მანის გავეკიდეთ კიდე თამარისად გავეკიდეთ მოდი და მოდი და გამოდი აადი შემოსხადულა სარი აიო